მეც კოცნი და მეც მიყვარხარ. კაი, მიდი. გიო იყო? ხო, და გონია, არ ვიცი, რომ ცოლობა უნდა მთხოვოს. არ შენ ხო იცი? ცოლობა უნდა გთხოვო. ხო. აუ, რა საყვარლები ხართ. აუ, გიждები თქვენ ურთიერთობაზე, ანუ შენი და გიოსი. აუ, გადაიღეთ გოგოებო, რა ჩემი გაკეთებული გოზინაყია და ლიკუ მიდი რა გადაიღე, აუ, არა, არა, დიეტაზე ვარ, ერთი წელია, საერთოდ ვერაფერს ვერ ვჭამ. ნუ აღარ შემიძლია უკვე ფიზიკურად ვეღარ ვჭამ. მადლობა საყვარელო. აუ, შენ რა ნებისყოფა გაქვს რა. აი სასწაული, აი შენი ნებისყოფა მომცა რა. იმიტომ ხარ ესეთ ტანზე. კაი. ჩემ ლაშხვართალები. აუ, მადლობა. უღრმესი. სხვათა შორის ეტყობა რომ შენი გაკეთებულია ყველაფერი იმდენად გემრიელია რომ სხვანაირად ვერ წარმომედგინა რა. ხო, გოგონებისთვის გავაკეთე და იმიტომ შენ არც გელოდებოდი. მე კიდე ძალიან ველოდებოდი შენთან შეხვედრას. აუ, ნინი, თემუკა მე გამომყვა რა. გიო მარტო რო არია რომ ღამეო და ამიტომ გამომყვა. აი არა უშ. ხო არ არის პრობლემა. რომელი საათია უკვე? ჭიქები, აბა. დავაგვიანეთ, კი, 12 ხდება. ხო იცით, ეხა ახალი წლის ღამეა და სურვილები უნდა ჩავიფიქროთ და აუცილებლად აგვისრულდება. აუ, უნდა ჩავიფიქროთ. აუცილებლად. რა, რაზღაპრების ჯერათ ეხა გეხვეწებს სურვილები, აგისრულდება არა ეს და თოვლის ბაბუ არსებობს კიდე რა. რა აგისრულდება რის საგოზო უბრალოდ მე უბრალოდ დავლევ რა გეხვეწები. ჩვენ ჩავიფიქროთ. მაგის არ მჯერა ნაღდათ რა. ჩვენ ჩავიფიქროთ. მაგას აქ შეახლა. კი, უნდა ჩავიფიქროთ, მოიცა. გაგვიმარჯოს. ვაიმე. აუ, რა კარგია. აუ, ძალიან კარგი შოკოლადია. აუ, ძალიან კარგი. მიირთვევ რამეს მოგაწევ. მე რა მჭირს? მე რა მჭირს, აბა დიეტაზე ვარ, მაგრამ ხო, შენ ხო დიეტაზე არა, თან არ მინდა, თან მინდა, მაგრამ თან თითქოს რაღაცა შინაგანი მეუბნება რომ გასუქდი. მიდი, მაგრამ აუ, ნახე გემრიელია. გოზინაყი ძალიან კარგი არის. მიდი აბა. სალი რა დაიღე? მე რატო შევჭამე? მაგრამ რატო არ უნდა შევჭამო, მიდი? ეს ხო არ გინდა აქ? რა დაემართა? ვაიმე, ამას რა დაემართა არ ვიცი, მაგრამ მე ჩემი საქმე მაქვს გასარკვევი. გიოსთან. კარგია. გიო, მომისმინე. შორდები და აღარ დამირეკო არასოდეს. აღარ მიყვარხარ. ვაიმე, რა გავაკეთე, რატო დავშორდი? მიყვარს. მიყვარდა და რატო დავშორდი? რა გჭირთ? გამაგებია. ეთხოვა თან. და რა ხდება? რა გამაგებიათ ერთი შენთან მისავე რატო დაშორდი? რატო დავშორდი? არ ვიცი რა ხდება. შეგიძლია ამეხსნათ რა ხდება? ვაიმე, რა მჭირს არ ვიცი, მაგრამ ეხა გიოსთან უნდა დავრეკო და დავამშვიდო. რა დაურეკეთ ეხა რა ვუთხარი? ხო, მოიცა. ხო, მაგრამ როგორ უნდა დაამშვიდოს? ალო. გიო, მომისმინე. აღარასოდეს აღარ დამირეკო. არ მიყვარხარ და გშორდები სამუდამოდ. აუ, რა ნიებს ვაკეთებ ხალხო? რა ვეუბნები გიოს? მე მგონი მე მივხვდი რა შეასახე. კი. ჩემი აზრით სურვილები გისრულდებათ გოგონებო. სურვილები გვისრულდება. კი, რაღაცა ეგრე წარმომიდგენია რა. წარმომიდგენი კი არა, დარწმუნებული. მოდის გიხდით რა, შეიძლება უცნაურად მოგეჩვენოთ, მაგრამ აი მე თვითონ არ ვიცი ეს როგორ ხდება. უკაცრავად გოგონებო, თქვენთან არაფერი პირადული, მაგრამ თქვენ პირადად აი გაგიკვირდებათ და ხელი უნდა გთხოვოთ, ანუ ცოლობა უნდა გთხოვოთ რა. ვიცი რა, არ მიცნობთ, არ გიცნობთ, მეც არ ვიცი, მაპატია რა. მეც არ ვიცი რა ხდება, მაგრამ უნდა გთხოვოთ და უარს ვერ მივიღებ. აი, ბოდიში რა. რა ირთვით რა, რას ვაკეთებ ჩემ? გიმარჯოს. ცოლად გამომყვებით? ანუ სურვილები ეხლა მართლა გვიხდება, თუ იმიტომ რომ თქვენ ჯიბრზე ჩავიფიქრე, რომ ვინმე ცნობილს ეთხოვა ჩემთვის ხელი და ნუ მართალი არ დამიკონკრეტებია ვის უნდა ეთხოვა. ხო, მაგრამ ვანიკოს რას უწუნებ? არა, არაფერს არ უწუნებ, უბრალოდ ცოლი ხო მყავს და ხო გიყვარს. მყავს, საქმეც მაგაშია, მყავს, ბავშვებიც ყავს, გვიყვარს ერთმანეთი, მაგრამ ახალი წელი მოვიდა და უცებ მეუბნება წადი ცოლი მოიყვანეო და ვერ მეუბნები უარს, ხო ხვდებით, არა, უარი არ უნდა მითხრათ, დაგვენგრევა. არა, არ მეგონა თუ ამიხდებოდა ეს სურვილი. არ ვიცი, ვიფიქრებ რა, დავფიქრდები, არ ვარ მზად. ეს პასუხად ჩავთვლი, წავალ ჩემ ცოლს ვეტყვი უკვე რომ ყველაფერი საქმე გაკეთებ. ბოდიში რა ძმაო რა. დაუხერხებია. მოიცა, ერთი წუთით, ანუ სურვილები გვიხდება, ხო? აშკარა. ჩემი და გიოს დაშორება ვინ ჩაიფიქრა? მე. მე. და ჩემი გასუქება ვინ ჩაიფიქრა? მე მგონი თქვენ, არა, მე უკვე მჯერა რა, მე მგონი რომ მართლა ხდება. ერთი წამე, მოდიში რა. საპირებს ეს, როგორ მაინტერესებს. შენ ჩაიფიქრე, ხო? და მე და გიო დავშორდეთ? აუ, თემ შენ რა საყვარელი ხარ თურმე. რა, ანუ აქამდე სად ვიყავი უბრალოდ, რას ვშვები? ანუ აი, ერთმანეთთან რატო არ გვაქვს ურთიერთობა და ეს საერთოდ უნდა გამოვასწოროთ. მოგოება. არის. რა მოხდა? ძალიან სიმპათიური ხარ, არის. ძალიან. მოიცა ეხლა. ეს შენ გააკეთე? ჯერ სად ხარ? ვაი. თემო ის რა არის ეხლა? მე უნდა გამოვასწოროთ ეხლა ჩვენ. ეს იცი? გამარჯობა. გოგოები ერთი წამე რა. ეს ყველაფერი არ არის ერთ წამე. ეს არის სიურპრიზი მაქვს შენთვის. გისმენთ. ეს არის შენი ხელფასი, რომელიც დადე. არ მომიცია ორი თვეა ეს თქვენი ხელფასი და ამ თვეშიც პრემია დაიმსახურე და პრემიასაც გამოგიწერ, რომ კარგად იმუშავე წერს და ძალიან დიდი მადლობა, რომ ესე კარგად იმუშავე. კი ბატონო. აი ეს საათი როგორ გიყვარდა და რომ მოგწონდა. ეს ჩემგან საჩუქრად ძვირიანი საათია სხვათა შორის. ხო იცი რომ როგორ გიყვარდა ეს საათი? კარგი. აი ეს მე მანქანა რო ოცნებობდი ესეთი მანქანა ნეტა ღმერთმა მეც მომცა და აი ეს მანქანაც ჩემგან საჩუქრად და რა ვიცი ყველაფერს თუ კაი ამბებში გქონოდეს. რაღაც მინდა გთხოვო. შეიძლება დღეს ცოტა ადრე წავიდე სახლში. შეიძლება ხო, დიდი მადლობა. მადლობა.